7 ივლისს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობას აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვა გურჯაანის სამების ტაძარში მამა მარკოზმა აღავლინა. მრევლი, დალოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე იქადაგა. სახარების მიხედვით ვაჟის დაბადება მღვდელმსახურ მართალ ზაქარიას გაბრიელ მთავარანგელოზმა უწყადა უთხრა, რომ ყრმისთვის იოანე ეწოდებინა. იესო ქრისტეს წინამორბედი იოანე ნათლისმცემელი უდიდესი წინასწარმეტყველი იყო, რომელმაც ძველი აღთქმის ეპოქა დაასრულა და უფლის განკაცება დაამოწმა. ღვთისმშობლის შემდეგ იოანე ნათლისმცემელი უდიდესი მეოხია ღვთის წინაშე. მოგესალმებით, რომ ცოტვარი ცხოვრობდა იუდეაში და მათეკვათ ზაქარია და ელისაბედი. ზაქარია იყო მღვდელი, ხოლო ელისაბედი იყო ასული აარონისა და მათ შვილი არ ყავდათ. დამოში გაეშურა ზაქარია და იქ ლოცულობდა, მთელი გაგვირდო გაატარეთ ლოცვაში, ასევე მისი ცოლი საკე ლოცულობდა და ვერც ეხოცებოდა, რომ ელისაბედის შვილი და მათაც აი ეთხელა, როცა ზაქარია ლოცულობდა თვით ტაძარში, სამლოს გაბრიელი გამოეცხადა და ეუბნება, რომ უგეშინია ზაქარიაო, შეგებოლება ძეო და დაბრუნდა სახად იოანესო. მათაც აი გავიდა ჟამი, და ეყოლათ მათ ნანისთანაც შვილი ეყოლათ. იოანე ნათლისმცემლის ხსენების დღეა და ვულოცავთ საქართველოს და შეჭოთ დღევანდელი დღის მადლი. გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღეს არის იოანე ნათლისმცემლის შობა. რავალს დაესარეთ დღევანდელ დღეს და ღმერთთან შეგვაძლებინოს, როგორც ზაქარია და ელისაბედი ლოცვა იოანე ნათლისმცემლის შობლები, ისე განწყოდილ ლოცვას.